Sopel Kushchechim de Bare, Dimitri Kipiani, Sahelovi, Sahmuzeumi, Dangrevis, Pirasa, Shenobasada, Mindana Cherat, Huma, publicist, Madasazoga, Domohat, Zemtshorebis, Gargo, Uli, Periodi, Gatara, Tanam Shnomelta, Shepa, Sevit, Sastraporia, Bildacija, Sajiroebs, Tazianebul Shenobashi, Exponant, Ebizian, Deba, Sahmuzeumi, Sarmumat, Gelebi, Amboberom, Tushenobis, Artgenet, Rula, Dar Mohta, Shesat, Zluam, Tliana, Chamo, Ingres. Dimitri Kipiani, Amdidi Mamulishul, Sahs, Mihedua, Unda. Ეს არის ისტორიული შენობა და არ შეიძლება რომ ასე იყოს მიტოვებული ერთ-ერთი დიდი მამულიშვილის სახლ-მუზეუმი. თანამშრომლებზე, მუზეუმის თანამშრომლებზე განსაკუთრებულად მინდა რომ აღნიშნო მათი ასე თქვა თავდადებული მუშაობა, რომ არა ეს თანამშრომლები აქამდე ფაქტურად ჩვენულით ახლა ამ სახლს და აქ პატრონობთ და ყოველ დღე მოდივართ და ულით და რა ვიცი. Ტარდება ექსკურსიებიც მოდიან ბავშვებიც, განსაკუთრებით სკოლის პერიოდის დროს. Არის აქ ხალხმრავლობა, მაგრამ აი ეს რისკის ქვეშ არის დაკავშირებული, რადგან აქ რო რამდენიმე ათეულობით ბავშვი შემოვიდეს, ისეთ თავარი მდგომარეობაშია შენობა, რომ საშიშიც კი არ ვთქვით ხოლმე ბავშვებს, რომ კედელთან თუ დადგებით, აქეთ ხარეს დადგით და ასე შემდეგ. Სახლ-მუზეუმში დაცული ყველა ექსპონანტი ორ ოთახშია თავმოყრილი, რომლის შეკეთებაც საქველმოქმედო ღონისძიებებითა და თანამშრომლების ინიციატივით მოხერხდა. ქვიშხეთის გარდა ექსპონანტები თბილისის ეროვნულ მუზეუმშიც ინახება, თუმცა პირობების არ ქონის გამო მათი მუზეუმში ჩამოტანა ვერ ხერხდება. Არის ნაწილი ნივთებისა და ახლა არსებობს ნივთების შემონახული სხვადასხვა პირადი კოლექციურ ოჯახებშიც არის შემორჩენილი, არსებობს თბილისის ეროვნულ მუზეუმში, მაგრამ არაფრის შემოტანა ჯერჯერობით შეუძლებელი აქ შემოტანა რაიმე ნივთების, იმიტომ რომ ასეთ მდგომარეობაში ახლა ას დატოვებ. Როდის ჩამოიდაინგრევა შენობა არავინ არ იცის და აქ ახლა რამე განათავსო, მე მგონი არ არის მიზანშეწონილი. Ამიტომ თუ გაკეთდება შენობა და იმედია გაკეთდება, მაშინ ალბათ ყველაფერი თავის კუთვნილ ადგილს, ანუ დიმიტრი ყიფიანის სახლ-მუზეუმს დაუბრუნდება. Хашурис муниципалитетის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა ნინო სუხიაშვილმა დიასთან სატელეფონო საუბარში განაცხადა, რომ მუნიციპალიტეტს მუზეუმის რეაბილიტაციისთვის საკმარისი თანხები არ გააჩნია, ამიტომ მათ შუამდგომლობისთვის ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიმართეს. Хашурис муниципалитетიდან იყო მოთხოვნა თანხაზე წარდგენილი რეგიონული სამინისტროს ინფრასტრუქტურის სამინისტროს ხელმძღვანელობაში. Da, იყო მოთხოვნილი სავარაუდო ირეგულება 250 000 ლარის ოდენობით. Თუმცა პირველ ეტაპზე სამსუხაროდ ამ სახის გამოყოფა ცენტრალურ ბიუჯეტთან ვერ მოხერხდა და მაშინ დავკვირდნენ, რომ შემდგომ ეტაპით, ეგ წლის მეორე ნახევარში იქნება ყოფილიყო შესაძლებელი ამჟღური თანხის გამოყოფა. Ამ ეტაპზე უკვე ხელმეორედ მუნიციპალიტეტი ამზადებს შუამდგომლობას იგივე სამინისტროში, რომ იქნება მოხერხდეს ამ ეტაპზე მაინც და გამოიყოს ეს თანხა იმისთვის, რომ რაღაც გარკვეული რეაბილიტაციო სამუშაოები ჩატარდეს. Იმიტომ რომ ადგილობრივ ბიუჯეტს სამწუხაროდ არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ აი ეს თანხა თვითონ დაფაროს და თვითონ ჩაატაროს რეაბილიტაციო სამუშაოები. Ამჟამად მუზეუმში 5 თანამშრომელია დასაქმებული, რომლებმაც შენობის მოვლა პატრონობა საკუთარ თავზე აიღეს და შეძლებს და გვარად ცდილობენ ისტორიული შენობა შეინარჩუნონ. მუზეუმის ფონდები ძირითადად მოიცავს დიმიტრი ყიფიანის მოღვაწეობასთან დაკავშირებულ დოკუმენტურ მასალას, გამოცემებს, ხელნაწერებს, წერილებს, ფოტომასალას, აგრეთვე ყოფისა და ეთნოგრაფიის, ნუმიზმატიკისა და სახვითი ხელოვნების ნიმუშებს.